და უცხოეთის მთავარი ამბები სირიიდან ომი ლიბანსაც გადაედო ქვეყანაში რელიგიური დაპირისპირება ახლო აღმოსავლეთის პატარა სახელმწიფო სირიის კონფლიქტში ჩათრეული აღმოჩნდა ბაშარ ასადის მომხრეები და მოწინააღმდეგეები უკვე ლიბანშიც ებრძვიან ერთმანეთს კონფლიქტი ქვეყნის საზღვრებს გასცდა ლიბანის საბრძოლო მოქმედებების ეპიცენტრი ქალაქი ტრიპოლია ბაშარ ასადის მომხრე ალავიტებსა და სირიის რეჟიმის მოწინააღმდეგე სუნიტებს შორის შეტაკება ლიბანის სიდიდით მეორე ქალაქ ტრიპოლში გვიან ღამით დაიწყო. დაღუპულია 10 ადამიანი, მათ შორის ერთი ბავშვი. დაჭრილია 100-ზე მეტი. დაპირისპირებული მხარეები ტყვიან ფრქვევებთან ერთად ნაღმწყორცნებსაც იყენებენ, რის გამოც ქალაქში საგრძნო ბინგრებაა. ადგილობრივები ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებენ. სიტუაცია ტრიპოლში უარესდება, მთავრობა პასუხისმგებლობას გაურბის. ამის გამო დაპირისპირებულ მხარეებს შორის კონფლიქტი უკიდურესად. წარმოშობით ტრიპოლელმა ლიბანის პრემიერ-მინისტრმა ნაჯიბ მიკათმა მშობლიურ ქალაქში განვითარებული მოვლენების შემდეგ საგანგებო განცხადება გააკეთა. პრემიერ-მინისტრი გასული საუკუნის 70-იანი და 90-იანი წლების სამოქალაქო ომის განმეორების საფრთხეს ხედავს. შესაძლო დაპირისპირების თავიდან ასარიდებლად მხარეები რამდენჯერმე გავაფრთხილეთ. უკვე აშკარაა, რომ ლიბანის სირიის კონფლიქტში ჩათრევის ზღვარზეა. ზოგი სურვილია იმ ძიმე დროში დაგვაბრუნოს, როდესაც ქვეყანაში სამოქალაქო ომი მძვინვარებდა. დღესვე სირიიდან ლიბანში გაეროს სამხედრო დამკვირვებლები გაემგზავრნენ. მანდატის ამოწურვის შემდეგ გაეროს სამშვიდობო მისიის წევრები დამასკოდან ბეირუთში ავტომობილით მიდიან. ჩრდილო და სამხრეთ კორეას შორის სიტუაცია კვლავ იძაბება. ამჯერად მიზეზი ამერიკელი ინსტრუქტორების მონაწილეობით სამხრეთ კორეაში დაგეგმილი სამხედრო წვრთნებია. მათი ჩატარების შემთხვევაში ფხენიანი სეულ სამხედრო ძალის გამოყენებით ემუქრება. წვრთნების პირველ დღეს 56,000 სამხრეთ კორეელი იყო მობილიზებული. 2000 წელს ანალოგიურ წვრთნებს ორ დედაქალაქ შორის დაძაბულობის სერიოზული ესკალაცია მოყვა და საზღვართან სროლებს 4 სამხრეთ კორეელი შეეწირა. ეგვიპტე ფინანსურ დახმარებას ითხოვს საერთაშორისო სავალუტო ფონდთან თითქმის 5 მილიარდი სესხის თემა განიხილება. კაიროში ამ მიზნით სავალუტო ფონდის დირექტორი ჩავიდა. გასულ კვირას ეგვიპტის ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, რომ კაირო დაგეგმილზე უფრო დიდი სესხის აღებას აპირებს. ეგვიპტის წინა ხელისუფლებამ სავალუტო ფონდს 3 მილიარდიანი სესხის თხოვა, თუმცა შეთანხმება აღარ შედგა. შეგახსენებთ, რომ ეგვიპტური რევოლუციის გამო მრავალმა უცხოელმა ინვესტორმა ქვეყანა დატოვა. განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაში საბანკო სექტორი აღმოჩნდა.